გელაძე ნოდარი ხულოს რაიონიდან სოფელი გელაძიები რომელიც ჩვენი სოფელი არის ეროზიული ამის შემდეგ გესი გააკეთეს წყლები დაშრა გაგვასახლეს წალკაში მიშა ჩაგვიყვანა იქა და შეესყიდესნა სახლები რამოდენიმე 11 წელი ვიყავით იქა და ზოგიერთ შეუსყიდეს სახლები და ზოგიერთებს აღარ უსყიდეს. საწევდა ფული ღმერთმა იცის. იქიდან ჩამივედით ხაბაძის ეზოში. ხუთი თვე აქციაზე იქ ვიგორვებით პალატკაში. პალატკიდან გედეველით ბენზინში სახლში შევედით 70 კვამლი. Შევედი სახლში და ბინებში და იქიდან გამოგვიყვანეს, წაგვიყვანეს ალკაში, ჩაგვიყვანეს და ხვალიდანაო გიყიდოთნა სახლებიო და მიგვიყვანეს პრეფექტურაში, კრება ჩაგვიწარეს. იმის შემდეგ დილა გაცენდა სახლების მოპოვებაზეო დაგვეხმარეთო. ამის შემდეგ დილა გაცენდა სახლი ვნახე, შესასყიდველი სახლი და შენი თავრობა აღარ იყო იქა.